Soplis meurneobis განვითარების პროგრამის ფარგლებში მთელი ქვეყნის მასშტაბით სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთების უფასო დამუშავება მიმდინარეობს. Სახელმწიფო მიწათმოსაკუთრეებს სპეციალური ბარათები დაურიგა, რომელიც მიწის უფასო დახვნას, დაფარცხვასა და მინერალური სასუქებით გამდიდრებას გულისხმობს. Ტყიბულის მუნიციპალიტეტის მთელ ტერიტორიაზე 773 ჰექტარი მიწის ფართობის დამუშავება იგეგმებოდა, თუმცა ეს ციფრი სავარაუდოდ 850-დან 900 ჰექტარამდე გაიზრდება. დღეისათვის მიწების 80% დახნულია და როგორც სპეციალისტები ვარაუდობენ, პროცესი აგროვადებში ჩაეტევა, რაც მაისის ბოლომდეა გათვლილი. Თუმცა მიუხედავად პროგრამის დადებითი მხარეებისა, რასაც თვითონ გლეხებიც აღნიშნავენ, ხვნათესვის პროცესს გარკვეული სირთულეები ახლავს, რაც ძირითადად სახნავი ტექნიკის დეფიციტსა და გაუმართავობას უკავშირდება. Მიუხედავად იმისა, რომ მთლიანობაში ტყიბულის მუნიციპალიტეტში 18 ერთეული ტრაქტორი მუშაობდა, ოკრიბის რელიეფიდან გამომდინარე ფერხდება თემებში არსებული ყველა მიწის ნაკვეთის დროული დამუშავება. Გლეხები საუბრობენ სხვა პრობლემებზეც, რასაც მომავალში მნიშვნელოვანი ყურადღება უნდა მიექცეს. Პროგრამის უარყოფითი მხარე ის იყო, რომ სათანადოდ არ მოგვემსახურებენ. Ჯერ დახვით ვერ დაგვიხდნენ. Ერთი ტრაქტორი იყო, მიჩერებოდა სამი სოფელი. სამი სოფელი და ერთი ტრაქტორი ვერ ხნა მაგ. Ერთი კაცი ჭამაში და ცოდვა არის. Თუ არა, მარტო იმის ბრალი კი არაფერია, იმის ბრალი კი არაფერია. Უნდა ყოფილიყო ნაწილი, უნდა ყოფილიყო მომსახურე და იმ ტრაქტორს კიდო მეორე კაცის ქეუნოდა იქანა პატარა კიდო. ის რაცა უნდა იქნა სტორძეაც ერთი კაცი ვერ გაჩერდა. საწვავზე რამდენი პრობლემა ჰქონდა? საწვავზე გაჩერებული ვიყავით 9 საათზე, უნდა მეტანა და მეიტანა საღამოს 7 საათზე ჩემში გარდა. Საიდან მოგაქვს საწვავი? Საიდან? Რავის, მაგის გარაჟის და ბოშტი რიქინა მოუტანე, საცხალი და მოუტანე ჟავის. Მე მაგალითად მომოვარ წერს, არ მინდა ვაუჩერს, ხომ ამცემ, თუ მომწეს ვაუჩერს. ჩავაბარებ ინტუჩი. Მიქირებ, კერძო ტრაქტორს. დავხლავით. Ასე არ ვიტანჯები მე. შარშად არც ვაუჩერ მოუწია, ჩემთვის არაფერს არ მოუწია, მაგრამ ამ დროს იმის გამაგრილი მქონდა სიმით. Ver bir kız, taktı var mı şu anda? Yerçi taktı var, ver oğuz. Bunda da söyle komar. Ben de söyle, ver oğuz. Sesi de taktı. Muşa oğuz. Şu saat sonra gama var. Dila seki. Doğru ekesin. Vadim. Hat saatten de, hat saatten de muşa oğuz. Şuk hep saatten ki zoşlam oğuz. Muşa oğuz. Nada. Ver oğuz. Sözü var, iyi git. Partkayı rogor. Partkayı hele onu gaket. Asopes. Gaket. Amaz mı gaket? Ben gaket. Ben gaket. Ben gaket. Ben gaket. Ben biraz da gaket. İki tane motosemuli ya. Tu ara motosemuli. Uyandeba. Çöntan. Sayerto. Disi. Eksi. Yorgoba. Mayısız. Nere? Tesu. Akan lan. Nakleviye ya. Ben rase. Tadı. Orada da tut. Tam tarla. Çöntan. Ben rase. Bana tu var muvastali. Tesu. Ta tesu adana var. Esa soplosa me urne o programa. Zalyan kargi iko. Zalyan kargi ya. Mivet salmebi. მაგრამ ტექნიკის მხრივ არის მოგეხსენებათ ძალიან გლეხებმაც გამოთქვეს თავიანთი აზრი რომ უფრო მეტი ტექნიკაა საჭირო ერთი ტრაქტორი იყო თავიდან გამოყოფილი და ვერ შეძლო ფიზიკურად ნიადაგის დამუშავება დროულად და შემდეგ ვალვები დაესრო თან ეხლა დაგვეხმარა ადგილობრივი ხელმძღვანელობა ბატონი თემური ქალბატონი ელისოც აქტიური მონაწილეობა მიიღო შეთ გამოყვეს ორი ტრაქტორი დამატებით და იხედავთ უკვე ხნა მიწრულში არის ასე ვთქვა და იფარცხება. მაგი მე მაშინ რა ვარტყობთ მე მთა ნატო მეორე მხრივ კიდე ისიც გასულ წლის ამ პერიოდში ხალხი ფიქრობდა სასოქირითი შეეძინათ და როგორ რა სასრები მოეძებნათ და წელს ამის პრობლემა არ აქვთ და ამიტომ ყველა მადლობას გამოთქვამს ამ კუთხით და მოსახლეობა ცოტა იგი არის პრობლემა რომ ვერ მოასწრო სხვაგან სოფლებში დადიოდა ტრაქტორი იმიტომ რომ ერთი ტრაქტორი არ ყოფდა სამ სოფელს არ ყოფნის და მეტოა ეს პრობლემა. თუ არა, ეს უკონკურენტო არავინ არ არის. შესაძლებელია ეს პრობლემა, მაგრამ პრობლემები ძალიან ბევრი არის. პირველ რიგში ერთი ტრაქტორი არასაკმარისია. შემდეგ საწვავით მომარაგება სოფელი გართულებულია. შემდეგ პრობლემა არის რომ რელიეფური პირობები ჩვენი ოკრიბის რელიეფური პირობები არა რელიეფური პირობებთან არა ეს ტრაქტორი გათვალისწინებული ამიტომ საფრთხეს აუცილებელია კიდევ ტრაქტორი მეორე ტრაქტორი შემდეგი სათადარიგო ნაწილების მომარაგების მეტი ორგანიზებულობა ტრაქტორების რაოდენობა, სათადარიგო ნაწილები, საწვავის მიწოდების შეფერხება. ასევე 0.25 ჰექტარზე ნაკლები მოცულობის მიწის ფართობის სიმრავლე.
ესაა ის ძირითადი პრობლემების ნუსხა, რასაც სოფლის მოსახლეობა აღნიშნულ პროგრამასთან დაკავშირებით გამოყოფს. Გარდა ამისა, საუბრობენ მექანიზატორთა ანასხაურების სიმცირეზეც, რაც 1 ჰექტარზე 8 ლარის ოდენობით განისაზღვრება. Ნაცნობო, მაგრამ რეალობას რა შეესაბამება მიუცეთ ამ კაცს და მალა დილით გამოდის ეს კაცი ძალიან ადრე 6 საათზე ფართობშია უკვე ეს კაცი მუხჩა უხრალ და შრომობს. Dasalıyoruz eskatsi yarısıams. Apa. Yarısıams dasalıyoruz. Yer lukmas, tukasın cevsta. Atıcı tıkayıp eskatsi de muşağımız. Nazat muşağım da. Soduğa amallar, valarat, valarat, soduğa. Partski yarı kodan. Akhlak bir de bir an, ro partski ikne bağımara. Mag partski cesar adam. Mumuatı siz tu ikne bağımayız. Rasya uzeli, çün saksırebit. Ay, bir adi saksırebit, kavaketiz partski bir de. Erti partski. Partski otur, rasya güzeliyor. Ben gönül uzda kutamda martlasda kolafer şey bastırılıyor bana. Ez dedik o ile biz pasat. Ki baton temuriz gökmare bakal baton eli soz. Bala görüşü güdü giyen bana. Ayet de teknik ismim sakuruba zan sustatmıyız. Oraya tas kutas da koyup çönü klebara gok şey ufak traktörü. Anarı da ert buna koysak ak. İmaşı titkimi serti 90% arak 2000 ზევით. Კი, ჩვენ ხნავთ ისე ტერიტორიებს გაერთიანებულს, რომელიც ერთდროულად მიდის. ამაზე ბევრი უკმაყოფილება იყო, იმიტომ რომ გლეხს 2000 აქ აქ 2000 მეორე ადგილას, მესამე ადგილას 2000. დახნა უჭირს იმას, სხვა საშუალება არ აქვს. პარათი რო აღებული აქვს 6000, ის ითხოვს დახნას. ჩვენ მაგის უფლება არ აქვს. გამასობაში უკმაყოფილება ბევრი არის. მიუხედავად პრობლემების არსებობისა, სახელმწიფო სოფლის მეურნეობის განვითარების პროგრამაში 700 მილიონი ლარი ჩადო, რაც ბუნებრივია მნიშვნელოვან შედეგებს აუცილებლად გამოიღებს და გლეხს სოფელს დაუბრუნებს.